Yes, I know, but I know, but I'm going to say, I know, but I'm going to say, I know, but me vitsnob amis ukana mkhares. I know, but me vitsnob amis mishnobas. Uko vitsnob amis mishnobas, megobrebo. Da vints. Gaigo. To that is I know, but I know, but anu ez imas nishnas ro chven vitsit amis tsarmoshoba. Amis dafaruli mkhare. ამის დაფარული მხარე. ამენის დაფარული მხარე. კარიჰე აე იოდა. აჰ. რამდენი მიწვალეთ? წავედი ახლა მე ნარიმანთან. სრულ ყოფილად მიუტანო საკითხი. კარიჰე აე იოდა. მე მიუტანე მაშინ მარტო ბანანი, მაგრამ როგორც მოთხოვნა იყო, უნდა მიმეტანა. ბანანი სოფლის ნობათი, პასტერიზებული რძით. უბრალოდ პასტერიზებული რძე სოფლის ნობათი. სოფლის ნობათი მაშინ არ მქონდა, მეგობრებო. სოფლის ნობათი არ იყო, ის იყო რაღაცის ნობათი, მაგრამ იყო რაღაცის ნობათი, მაგრამ სოფლის ნობათი, I know but არ მქონდა. ეხლა ვიცი, რასაც ნიშნავს I know but. ესე იგი შახმატიც ვიცი რას ნიშნავს, ბანანიც ვიცი რას ნიშნავს, ყველაფერი ვიცი რას ნიშნავს და მივდივარ, უნდა მიუტანო, სანამ ის განცხადება ჩამოიხსნება. როდის? დღესვე. დღესვე მივა. Good, good. მეგობრებო, ვინც არ იცით ეს რას ნიშნავს, ეს სქემა, ნობათი, აი ნობათი, შახმატი, ბანანი და ასე შემდეგ, ლიკვიდი დოგმას ჩაგიგდებთ მე თქვენ ჩემს რა ქვია მაგას YouTube კანალს, ჩემს YouTube კანალს ჩაგიგდებთ, იქ არის აბსოლუტურად ყველაფერი კარგად დასახელებული. ჩემს Facebook გვერდზე ჩამოსკროლეთ, გაეცანით ამ სიტუაციას. თუ გინდა ლექციებს ჩაგიტარეთ, თუ გინდა რა ვიცი, ყველაფერს ვიღონებ იმისთვის, რომ გაგაგებინოთ, თუ რას ნიშნავს I know but შახმატ თამაში. ანუ მეგობრებო, ჩვენ ეს თამაში მოვიგეთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს თამაში მოვიგეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბათი. ანუ ჩვენ ვიცით ამის ბნელი მხარე, ამის დაფარული მხარე. დაფარული შახმატი, დაფარული თამაში, დაფარული ბანანი, დაფარული სოფლის ნობათი. I know but. ხო? ეს იმას ნიშნავს. ინგლისური ვინც იცით? იცით. ვინც არ იცით, გეტყვით, რომ მე ვიცნობ კოდს. მე ვიცნობ ამის დაფარულ მხარეს. ამოვისუნთქოთ. ეხლა ეს რას მოგვიტანს, არ ვიცი, მაგრამ დღეს ჩემი ბიჭი რო წავიდა სკოლაში, მითხრა: "ბოლო შტემპელი დამრჩაო. ბოლო შტემპელი დამრჩაო." ეს იმას ნიშნავს, რომ ბოლო არა, ქართულად ქვია შტემპელს ნიშნავს. ბოლო გაიხსნაო რა, შვიდი ხო უნდა გაიხსნას, რა ქვია მაგათ, გამახსენეთ. ლუკი, ბოლო ლუკი გაიხსნა. მე მგონი ეს ბოლო ლუკი იყო, I know but. იმიტომ რომ ნიშანი იყო რა, რომ წავიდა ჩემი ბიჭი სკოლაში, მითხრა: ბოლო შტემპელი უნდა მოვიტანო დღეს, ცოტა მოკლედ სამყარო საუბრებს, მეგობრებო, სამყარო საუბრებს მოусმინეთ, ყური გააღეთ, თვალი გააღეთ. ყველაფერი კარგია, ყველაფერი კარგად არის. I know but. ბოლო ციგნი გაიხსნა, მეგობრებო. ბოლო ფურცელი გადაიშალა, ბოლო ლუკი გაიხსნა და ჩვენ გადავდივართ ალოეში, ალოენში. ალოენი არის ალისა და ალის, ანუ ო ხო არის ღმერთი, იო ხო ქვია ღმერთს. ხო და როცა იო ქვია ღმერთს, ანუ ჩვენ თუ ყავდა აქამდე ალი, ეხლა გამოვა ალი ო. ხდებით? ალი არის ორი. ო. ხდებით? ალი არის ო.
ანუ ESO არისო, ხდებით? ხდებით? ეხლა რა შეია საქმე? რას ამბობდა ჯორჯაძე? რას ამბობდა ის? რას ამბობდა ის? ის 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 და ნარიმანმა ბოლოს გაგვახსნევინა ეს. ანუ ჩვენ შევედით ალო ერაში. ეს ცოტა ძალიან საინტერესო საკითხია, კი არა და ძალიან სერიოზული საკითხია. ეხლა თქვენ ეს თამაში ძალიან ჩეულებრივი გონიათ, მაგრამ იყო ძალიან სერიოზული თამაში. ჩვენ გადავრჩით, მეგობრებო, გადავრჩით აფეთქებას, გადავრჩით სიკვდილს, გადავრჩით ყველაფერს, რაც კი ცუდი არსებობს ამ დედამიწაზე. ჩვენ შევალთ ეხლა უფრო მაღალ-მაღალ სიხშირეებში და ეხლა იქნება თავ და ვიწყება. დაიწყო. ომი უკვე მოგებულია, მეგობრებო, სიტყვიერი. ინფორმაციული ომი მოგებულია, იცოდეთ რა. და ეხლა ჩვენ ის ომები აღარ გვექნება ხანჯლებით და ხმლებით და ფარებით. ჩვენ გვექნება ხმა ალის, ანუ ალიო. კითხები თუ გაქვთ, ამდენი მიყურებთ. მადლობა ნანა. ოჩახ თამარო რომ მეუბნები, მადლობა. ოჩახ ჩვენ ყველას, აი ნახე ჩემი ბიჭიც კი ჩაერთო, ხდებით? რა მითხრა დღეს სპეციალურად გუშინას მეუბნებოდა. ხვალ ბოლო ლუქს მოვიტანო, ანუ ბოლო შტემპელს მოვიტანო. ხვალ მოვიტან იქ თავის სკოლაში, იმებს ურტყავენ ხოლმე თუ კარგად მოიქცევა რა. ბეჭდებს ურტყავენ, ხო? ბეჭედი, ხვალ ბოლო ბეჭედი დამრჩაო, ბოლო ბეჭედი დამრჩაო და მოვიტანო. და დღესაც რო წავიდა, რომ წაიყვანა ჩემო მეუღლემ, დღეს მოვიტან ბოლო ბეჭედს, ო მეგობრებო, ბოლო ბეჭედი გაიხსნა. იუჰუ! ბეჭდების ბრძანებელი ვარ. არა, ჩვენ ყველა ვართ ბეჭდების ბრძანებელი. უფრო საერთოდ ბეჭდების ბრძანებელი ნარიმანი გამოდის და მე ვარ მე ვინ გამოდივარ ბეჭდების ამხსნელი. ხო. აუ, რა მაგარი თამაშია, ძალიან მომეწონა ეს თამაში, მოკლედ ეს იყო ძალიან მაგარი თამაში. მე ესეთი თამაში არ ვიცი. ალბათ ამას ველოდებოდი, რომ ეს თამაში უნდა მეთამაშა რა. Very nice. არა და გუშინ ჩემი მეუღლე ამბობს რა, რომ რა არის ეს ქართველებიო, რომ ინგლისურ რიმებს რო იყენებთო, ტერმინოლოგიებზე თქვენი ენა არ გაქვთო და აი ნიშანი იყო ეგეც, მეუბნებოდა დღეს გამეხსნა. აი ნობათ, ხო? თუ თქვათ ქართულიც გვაქვს, ჩვენ აი იცით რა არის, აი ია, ხო? აი იცით არის ღმერთის სახელიც არის ასევე. მერე no არის, no რა არის, I know. ორივე ერთად გამოდის, სამივე ერთად გამოდის ნობათი. I ნობათი. I არის ნობათი. I ანუ I არის ნობათი, ესე გამოდის რა. I ია და I ნობათი. მე მგონი ვეღარ დავწყნარდი. ეხლა ავტვირთ ამას YouTube-ზე. YouTube კანალზე, მეგობრებო, ვისაც არ იცით, ვინც ეხლა სიგიჟეთ, ვისაც სიგიჟეთ მიგაჩნიათ ეს რას ვლაპარაკობ, ყველაფერი აბსოლუტურად კარგად არის ახსნილი, უბრალოდ დრო სჭირდება, რომ გაეცნოთ, ვისაც დაგეზარებათ და უბრალოდ სიხშირეებში ვერ გადახვალთ. ვისაც არ დაგეზარებათ და აწვალებთ მაგ ტვინს, რომ გაიხსნას ცა, აი აქ არის ცა, მეგობრებო, თქვენ მიაგნებთ ამ ნობათის გასაღებს. უბრალოდ მიგნებულია, უბრალოდ გაიაზრებთ რა. გაიაზრებთ. ომან, ეშტ. არა, მაშინ როგორ ვერ მივხვდი, მაგრამ როცა ყველაფერს თავის დროს. დღეს 5 მარტია. იანვარი, თებერვალი, მარტი. დღეს 5 მარტია. მარტი. აკაც 10 ურევია. მარტი. ანუ მარტია რა, გავმართეთ. 5-ჯერ გავმართეთ, 5 მარტია. მარტი. 5 რას ნიშნავს? ავედით ბებოსთან. 5. ფუთი მარტია, გავმართეთ ფუთი. ე ფუთის წიგნი გაიმართა, მეგობრებო, მე მგონი რა. მე ავედით ბებოსთან. აი ბებო აქ არის, გვიყურებს.
ხუთი მარტი, ანუ მარტი. ხუთი არის მარტი. გამოდის, ხუთი არის მარტი. ანუ გამართა ყველაფერი რა. ხუთმა. აი ხუთში არის ხუთი. ხუთი. აა, ხუთი გასაგებია, ხუთი გაიხსნა რა. უკვე გასაგებია. ხუთი გაიხსნა, გამართა. თეა, ხუთი გამართა, მიხვდები რასაც ნიშნავს. თეა გამომიგზავნა თავისი ხილვა. ხუთიდან გადმოდის რაღაცა შავი რაღაცა. დაიფერფლება და დაიწება და დადგება გვერდზე. ანუ ისიც გავიგეთ რას ნიშნავს ხილვა თეა. მოკლედ ხუთი გამართა რა. ბეჭედი მოპოვებულია. მე ბოლო ბეჭედი მოპოვებულია. ესე იგი, ლუკი გახსნილია ყველა ბეჭედი გახსნილია და ჩვენ გადავდივართ ალო ერაში. მესმის. ალო, გესმით? ალო. ახლა ვიცით არის ის გიჟი გონი ვარ ალბათ. მაგრამ მიხვდება, ისიც მიხვდება, კაცო, თუ ვერ მიხვდება, ახლა ეგ მანდარდა. წავედით ახლა მეგობრებო, წავედით. კიდე რაღაცები გაიხსნება, ახლა უკვე გაიხსნება და გაიხსნება, ახალ ერაში ვართ უკვე. გაიხსნება და გაიხსნება. ამენით ალაპარაკდებიანო და ახალ ენაზე დაიწყებენ საუბარს. ხო არის ნათქვამი და დაიწყეთ ახალ ერაზე საუბარი. ალო, გესმით, ჩემი, გესმით? სოს, SOS. წავედით. შენ ლამადა და